ახლა კი მინდა სტუდიაში მოვიწვიო მრავალშვინიანი მამა შალვა ტაბადაძე. მოგესალმებით, მოგესალმებით. ბატონო შალვა, როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. ძალიან კარგად. ჩვენც კარგად თავარ, ძალიან კარგი. ბატონო შალვა, ვამცნოთ საზოგადოებას თქვენი შვილების შესახებ. რამდენი შვილი გყავთ? 10 შვილი მყავს. თქვენ დაგიმართეთ. მე მგონი უფრო მეტი დაშჭირდება. მე პირადად პირველად ნახე ადამიანი, ვისაც 10 შვილი მყავს. აი ესე პირველად ნახე, როგორ არ გამიგია, მაგრამ პირველად ნახე, ვისაც 10 შვილი მყავს. ამრავლეთ ტაბადაძეები, აი ხარ თქვენი ჭირიმე და ქართველი ერი. დიდი მადლობა ამისთვის, აი უნიტადი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს. რა ხუმრობეთ მოგვიტანება დროშაო? თქვენს ლექსები დაიწყეთ და მეც მინდა რომ ძირითადად ლექსები დავიწყოთ. აი პოეზია. პოეზია როგორ მუშაობ ჩვენთან. ძალიან კარგია ეს ხოლმე. რამდენი ლარის მოგება საპირებ თქო, აღარ კითხავთ, იმიტომ რომ 10 შვილი ყავთ და ალბათ 1000. არა, 1000 ფეხრია, 200, 200 ფიქრობ. ახ, ნახოთ როგორ წარიმართება. 200 ლარი, 200 ლარი შეხდება, ბაბა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. შეავსეთ ანკეტა. კი, შევსე. თუ შეავსეთ, საინტერესო იქნება ეს ბავშვი. ახლა მეცინება იმაზე. რისკის ფიზება ბოლიოდა, თუ მოიგეოდა. ცოლმა მთხოვა სადმე დამასვენეოდა, თუ მოვიგე ბარსელონაში წავალო ცოტა დაისვენოსო და ახლა მივხვდი რის განაც უნდა დაისვენოს. გაიხარე. ძალიან კარგი. სიმღერაც ახლანდ გამომდინარე სიმღერა, რომელსაც აგზალადიო და ის არა ქუინის მამა. მეთქი რატო ასეთი კაი სიმღერა და. ძალიან კარგია. ამოიხსნა. 10 ბავშვი რომ დავედო და რომ მიუღერეს. მამა და მამა და კაი. კარგია. კიდე რა წერია? გადარჩენაზე წავიკითხავ. ის გადავარჩენ და რომელიც ყველაზე მეც გაიცინებ ჩემს ხუმრობებზე ანგარებიანი ბოლოს უწევია. ახლა რა ქნა? ანუ მანამდე ვაზე დაღჭობას და გამოსვლის შემდეგ გადაწყვეტა რომელი გადავარჩენ. კამდე ვიხჭო? ძალიან კარგია ეგაბავი. ხედავ შენ? აბა კიდე საყვარელი ფრაზა წადი დაიწადი დაიძინე ჩვილებსე უნდა ხოლმე. წადი დაიძინე. ისინი ჯინაზე არ იძინებენ, აღარ უნდა მეტი ალბათ არ იძინებენ. როგორ ჯერ ახლა არ დაიძინებენ, როგორ მამას უნდა უყურო. კი. მაგრამ ცოტა მოგვიანებით დაიძინებენ დღეს. ძალიან კარგი ეს ამბავი. ესე იგი ახლა დღეს ანუ სულ ცოტა 10 მაყურებელი შემატა ჩვენს მრავალ რიცხოვან რაღა თქმა უნდა. რაღა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი. სულ ცოტა 10 შემატა. ბატონო შალვა. პლუს მეუღლე. პლუს მეუღლე. ბატონო შალვა. მაგრამ ფეხბურთის გუნდი შემატა დღეს. კარგი ეს. ბატონო შალვა, რა თქვია თქვენს მეუღლეს? თეთევან. თეთევან. მოვიკითხავ დიდი პატივისცემით აკეთა, იმიტომ რომ ჩვენ ტაში მარტო ბატონ შალვას დავდგენთ. გმირი დედა ბრძანდებით. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ახლა ბატონო შალვა, თუ მზადხარ, შეგვიძლია დავიწყოთ. კი, მზად ვარ, დავიწყოთ. შესავალი ხარ გნებავთ რამე? ну ეს ძირითადად ამ ლექსების ადრესატი იყო ჩემი მეუღლე და ძირითადად და კი ბატონო, ძალიან სამი ჯუნორო ხასიათის არის ძირითადად. სამი ჯუნორო ხასიათი. ძალიან კარგი. თამაშობს 10 შვილის мама, ბატონი შალვა. 1 2 3. გახსოვს, გაკოცე პირულად გიზოსთან. მეტრის ტანი ვარ, შენ კი იზოლდა. მე მითხარი, ფული მომეო, შენ ჯულიეტა, მე კი რომეო. ცა უღურბლო და ცარიელი, შენ ეს ტანი ხარ, მე ტარიელი. მახსოვს, არ გიგდე მაშინ მეყური, შენ კაბალიე, მე კი მერკური. თხილად მოხსენი მხრიდან მანდილი, შენ თინათინი, მე ავთანდილი. მხოლოდ ჩემ თავზე მომდის სულ ბრაზი, შენ ხაშლამა ხარ, მე კი გუბაზი. მეტავ რა შე? ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ბატონო შალვა, გიოცარ 50 ლარი თქვენია. ძალიან კარგი ეს ამბავი. ალბათ აგზელებ. ვაგზელებ. თამაშობს ბატონი შალვა 100 ლარზე. 1 2 და 3. ცოლო არსად ხარ შენ გასაშვები. მე და მიტოვე ყველა ბავშვები. სულ მართალი ხარ, მე სულ მტყუანი, შენ მონიკა ხარ, მე კი ხუანი. მე დავლიეთ ყავა გრანულის, მე შევარდნაძე, შენ კი ნანული.
გავად კაცუნე ჩემი ქამარი შენ თუ შოთახარ მე ვარ თამარი რაც ხენი მყავდა გახსოვს რაპონი მე მექისე ვარ შენ კი საპონი მიხოს კილაში ხშირად ჯო ჰქონდა მე დავინჩი ვარ შენ კი ჯოკონდა გახსოვს რომ შეგხვდა მაშინ ბოტკინი შენ ნახალოკა მე კი ლოტკინი კვერცხები ნახე ბატონო შალა ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ახალია და მე მე სამომი ყველაფერი ახალი. ძალიან კარგი. ასე ვარი მოიგეთ ბატონო შალა. ალბათ აქ და იგივე სტილში ვაგზელე? არა, ლექსები დავამთავრეთ. ხო, იმიტომ რომ კარგი იყო და კაგზე ჯობია გაჩერება. დი ბატონო, ასე ვარი თქვენია. აა რაიმე შესავალი ხო არ გნებ? არა, შესაძლოა. პირდაპირ დაიწერ. ძალიან კარგი. მოემზადეთ მაშინ ბატონო. გადავიდეთ პროზაზე. გადავიდეთ პროზაზე. ბატონო, შალა თამაშობს 200 ლარზე. 1, 2 და 3. სარეცხის ტოკები ყველას ხომ წინ აქვს ასე გაჭიმული. ჩვენ ერთი გვაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ნიკოფსიიდან დარუბანდამდეა გადაჭიმული. იმ დღეს უბნის მაღაზიაში ორი დღის სამყოფი პური და კვერცხი ავიღე ნისიად და 200 ლარი დამედო ვალი. ორი რამ ავსებს ჩემსულ საკვირველებით. ვარსკვლავებით მოჭედილი საჩემს თავზე და საწოლების რაოდენობა სახლში. მრავალშვილიანი მამის ბოლოს სიტყვები დახვრეტის წინ. აი მოვიდა ნანატრი თავისუფლება. კითხვაზე ველოდები თქვენ. ძალიან კარგია. აი ძალიან კარგია. 200 ლარი. მოდია. გილოცავ, გილოცავ. 200 ლარი მოიგე. არა, ცდიერი იყო ეს რუბა. ეს ყველაფერი. კი ბატონო. 200 ლარი თქვენია? ცოტახანი რაღაცას გადავხაზავ და. გადახაზე. კი ბატონო, თორე არჩენაში მეორე წარ წავიკითხო. 200 გავყო 10-ზე 20 ლარი გაიყოლია. 20 ლარი კარგია. ის შაქარის ფული ამოაგდეთ. დიახ. ნიშია რო კონდა. ნიშია გასუნებული. ნიშია გასუნებული. ახლა ჩვენ უნდა ვიფიქროთ. ახლა დაწუნებული ვარ იმ მარკეტის გაყიდველი აღარ გაარჯელო. ფიქროთ, ზახ, აღარ გაარჯელო მომიტანე მაქფული. რა ხდება რა ამბავია ბატონო? გავაგზელებ. გავაგზელებ. ას შეკუთვნის ამ გადაწყვეტილებას. ას. შესავალი არა? არა. მე ახლა ძალიან გხომალობ თქვენ. არ წააგოთ ეს თანხა. გავაგზელებ. გავაგზელე, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ჯიური მზათა ხართ? 400 ლარზია თამაში, თამაშობს 10 შვილის мама. ბატონი შალვა 1 2 და 3 ცოლი რომ მოვიყვანე ორ პატარა ოთახში ცხოვრობდით ხოლოდ მაცი ვარი ქონდა გასქურა ერთი მაგიდა და ორი სკამი ბიჭო აიტეხა ჩემო ცოლმა გინა თუ არა საწოლი ვიყიდოთო ვეხვეწებოდი არ გინდა რაღაც ცუდი წინ არ გინდა რაღაც ცუდი წინათ ცნობა ვა კარგი 400 ლარი მოიგეთ ძალიან კარგი ბატონო შალვა 400 დიდი მადლობა კარგი იყო. აი ტეხა ჩემო ცოლ. ვიყიდა ცოტოლი ვი. აა, ვიყიდა ცოტოლი შვილი მყავს. ძალიან кайი ხუმრობა იყო. მე ძალიან ვისი ამობრე. 400 ლარი მოიგე. ეხლა გასვათ. შევწყვიტავ თამაშს. წავალ ბარსელონაში დავისვენებ. ე კიდე საკითხავია თქვენ დაისვენებ თუ მე. ძალიან კარგი. ტაში დაჯერდოთ ადამიანი და გადავცემ თავის ყუთრე 400 ლარს. მომძანით ბატონო შალო. გადაცემის ფორმატი არ გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ მეტი მოგცეთ. თორა და გვემეტება ყველანაირად. 1 2 3 4. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მომძანებისთვის. მადლობა. დაიხარეთ. გადაცემთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ყველა საქმეში. ცოტა თუ გელავდი დღეს. თუმცა რადგან მოვიგე გარკვეული თანხა ვარ გახარებული, გახარებული ბრუნდების სახლში და დიდი მადლობა ამ გადაცემის ორგანიზატორებს და ვისაც აქვს იუმორის გრძნობა, ვურჩევ რომ მოვიდეს ამ გადაცემაში და ითამაშოს, გააცნი და მოიგე.